7 იანვარს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია უფლისახმთისა და მაცხოვრის საჩვენისა იესო ქრისტეს შობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ ყოლა წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. თანამსახურებდნენ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ტიტულარული მიტროპოლიტი სერაფიმე, ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოზი და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მეთაურმა მორწმუნეები დალოცა და მაცხოვრის შობის დღესასწაული მიულოცა. ჩვენთან არს გილოსავთ შობის დღესასწაულს. ღმერთმა დიდი მადლი გაგატანოთ ამ ტაძრიდან. დალოსვილი და გახარებული გამყოფოთ მამაზე ციერმა, თქვენ და საქართველო და მთელი მსოფლიო. წირვის დასრულების შემდეგ მრელს ქადაგებით მიმართა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიო. ჩვენთან არს ღმერთი. ძვირფასო ძმებო და დებო, გილოცავ დღევანდელ დღეს. დღეს არის შობა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, დღე, როდესაც ცოცხალი ღმერთი მოევლინა ამ სამყაროს. თითქოს გარეგნულად ძალიან უმწეოდ ბაგაში იშვა, მაგრამ ეს იყო თავად სიყვარული და არის თავად სიყვარული. და სიყვარული არამხოლოდ როგორც კეთილი დამოკიდებულება ან როგორც გრძნობა, არამედ თვითონ ღმერთი როგორც სიყვარული მოევლინა აი ამ წუთისოფელს იმისთვის, რომ გადაგვარჩინოს ჩვენ და გვაცხოვნოს ცოდვისგან, სიკვდილისგან და მოგცეს მარადიული სიხარული. და დღევანდელი დღე არის მოწოდება ასევე ჩვენთვისაც. აი გავიხსენოთ მოგვები, რომლებიც მიდიან ახალშობილ მაცხოვართან, მიდიან ისინი იმ ქვეყნიდან, შორეული ქვეყნიდან. და ჩვენ ფიქრობ დღეს, რითი უპასუხოთ ამ სიყვარულს, რომელიც ბოლომდე დამდავლდა ჩვენთვის და დაამარცხა წუთისოფელი და ცოდვა. რითი უპასუხობ ჩვენ დღეს? რა მივართვათ ჩვენ დღეს მის შობა დღეს? მოგვები მოდიან შორეული ქვეყნიდან, სადაც არ იყო ღმერთი, არ იყო ქრისტე. და ჩვენც შეიძლება მივიდეთ უფალთან ამ ჩვენი შორეთიდან, თუ შეიძლება ითქვას. რა არის ეს ჩვენი შორეული ადგილი? ეს არის ჩვენი სული, რომელიც არის დაბნელებული ცოდვით, სიმძიმით, განსაცდელებით. და აი ამ სიღრმიდან, როგორც ამბობს წმინდა დავით წინასწარმეტყველი, ღრმით ამო ღაღატყავ შენ და მიუფალო, მივმართოთ უფალს და მივიდეთ მასთან და მივართვათ ძღვენი, როგორც მოგვებმა მიართვეს, როგორც გახსოვთ, ოქრო, გუნდრუკი და მური. ოქრო რა არის? ოქრო ხომ მიწის წიაღში მოიპოვება, ეს საოცარი ბრწყინვალე ლითონი ამ შავ მიწის წიაღში. ეს შეიძლება შევადაროთ ჩვენ სულს. ჩვენს გვაქვს ეს ოქრო, მიუხედავად ცოდვისა და დაცემულობისა, ჩვენს გვაქვს და ჩვენ ეს უნდა მივართვათ. უნდა გავწმინდოთ ჩვენი გული, ჩვენი სული, ჩვენი ცხოვრება და მივართვათ ის ოქრო, რომელიც ჩვენ ღვთისგან გვაქვს მოცემული. ასევე გუნდრუკი, კეთილსურნელი, საკმეველი, ეს უნდა იყოს ჩვენი ერთგულება, ჩვენი სიყვარული უფლისადმი, რომელიც უნდა მივართვათ ჩვენ უფალს. და ასევე მური, მურს მიართმევდნენ მიცვალებულებს, თქვენ გახსოვთ. ესეც არის ერთგვარი სიმბოლო, რომ ჩვენ მივართვათ უფალს ჩვენი თავგანწირული სიყვარული, ჩვენი თავგანწირვა. როგორც ამბობს უფალი, რომ რომელმაც წარიწმიდოს თავი თვისი ჩემთვისა და სახარებისთვის, მან მოიპოვოს და მან იცხოვნოს სულითვის. ამაზე ყველაფერზე გვაფიქრებს დღევანდელი დღე, ძვირფასო ძმებო და დებო, გილოცავთ
და თუ ჩვენ ესე ვიფიქრებთ და ესე აი ესეთ მიუძღვნით ჩვენ თავს უფალს, მაშინ ჩვენთვის დღევანდელი დღე იქნება ნამდვილად დიდი სიხარული და დღესასწაული და არა მარტო ჩვენთვის, არამედ ათასობით ადამიანისთვის ჩვენს ირგვლივ. ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა დაგლოცოთ და მრავალი და ბედნიერი შობა მოგმადლოთ თქვენ და სრულიად საქართველოს. ამინ.